გაეროს საჯარო სერვისების ფორუმში მონაწილეობს საქართველოს იუსტიციის სამინისტროს დელეგაცია ამ ღონისძიება ყირგიზეთში იმართება. პაატა სალია უკვე წარსდგა სიტყვით და დელეგატებს საჯარო სექტორში ინოვაციების ხელშეწყობის, ციფრული ტრანსფორმაციის და ხელოვნური ინტელექტის განვითარების მიმართულებით საქართველოს გამოცდილება გააცნო. დაგეგმილია მაღალი დონის ორმხრივი შეხვედრები, ხელი მოეწერება ერთობლივ დეკლარაციას საჯარო სერვისებისა და ტექნოლოგიური ინოვაციების თაობაზე. გაეროს სერვისების ფორუმს იუსტიციის სამინისტროს ორგანიზებით 2026 წელს საქართველო უმასპინძლებს. Future. მსგავსი ტიპის ფორუმებში მონაწილეობა საქართველოს აძლევს შესაძლებლობას ერთის მხრივ წარმოაჩინოს ის მიღწევები, გატარებული რეფორმები საჯარო მმართველობის სფეროში, ციფრული ტრანსფორმაციის სფეროში, ხოლო მეორეს მხრივ არის საუკეთესო არენა იმისათვის, რომ მივიღოთ საერთაშორისო გამოცდილება, გავიზიაროთ ჩვენი პარტნიორების საერთაშორისო აქტორების გამოცდილება ამ მიმართულებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სასიხარულოა ის ფაქტი, რომ მომდევნო ფორუმი 2026 წელს საქართველოში ჩატარდება.